გავაგრძელებ საუბარს თანამედროვე ტექნოლოგიებზე. ინტერნეტის ეპოქაში კიბერთავდასხმა და კიბერდანაშაული ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემად რჩება. სულ რამდენიმე კვირის წინ ჰაკერული თავდასხმა ტელეკომპანია იმედზეც განხორციელდა. რა უნდა ვიცოდეთ კიბერუსაფრთხოებისთვის და როგორია პრევენციის და მასზე რეაგირების მექანიზმები? ამაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად, ნიკოლოზ გაგნიძე, მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარე და დავით ქვათაძე, სამთავრობო კომპიუტერულ ინციდენტებზე სწრაფი დახმარების ჯგუფის მენეჯერი არიან დღეს ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ნუ პირველი კითხვა ლოგიკურია, მარტივია, კიბერუსაფრთხოების მთავარი წესი რა არის? მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენ ტელემაყურებელს. ჩვენ ამას კიბერჰიგიენას უწოდებთ. ამ ეტაპზე ასევე ვმუშაობთ ამ ტრეინინგის შექმნაზე, რომელიც იანვარში ჩვენს საგანმანათლებლო პორტალზეც დაიდება. ნუ მთავარი წესები და თემები თვითონ ამ ტრეინინგში რაც გვექნება, ეს არის თქვათ, როგორი პაროლები, ანუ პაროლების მენეჯმენტი, როგორი უნდა გამოიყენოს მომხმარებელმა. ასევე აი ინტერნეტში ვებ ბრაუზინგს ასაც ეძახიან, რა წესებს, რა მეთოდიკას უნდა მიმართონ, განახლებები როგორ უნდა გააკეთოს თვითონ კომპიუტერზე, პერსონალურ კომპიუტერზე, მობილურ მოწყობილობებზე და ასე შემდეგ. ანუ მეილთან როგორ უნდა მოახდინოს. აი ჩვენ ტელეკომპანია იმედი ვახსენებთ, თუ კი ეს კერძო კომპანია, სადაც უამრავი კომპიუტერი და თანამშრომელი არსებობს. ასეთ შემთხვევაში, როდესაც გუნდურია მუშაობა, როგორ რა უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე? აი პირველ რიგში რაც ვახსენეთ, სწორედ აი ეს ტრეინინგი, რომელსაც კიბერჰიგიენის ტრეინინგი ეწოდება, იქნება ონლაინ პლატფორმა, იგი იქნება უფასოდ, ხელმისაწვდომი აბსოლუტურად ყველა ორგანიზაციისთვის და იგივე თქვენ თანამშრომლებსაც ექნებათ საშუალება იმისა, რომ ამ პორტალს მიწვდნენ, ასე რომ ვთქვათ, და გაიაროთ ონლაინ ტრეინინგები, რაც ძალიან, ასე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მსგავსი შეტევები ყოველთვის იწყება ისეთი მომხმარებლებისგან, რომელიც არ არიან ინფორმაციულ ტექნოლოგიებში გათვითცნობიერებული. სანამ პლატფორმიდან მივიღებთ ინფორმაციას, აი თქვენ ახსენეთ პაროლების მენეჯმენტი ამ კიბერჰიგიენის კონტექსტში. მოდით პაროლებზე რამდენიმე ხრიკი გვასწავლეთ, რომ ვიცოდეთ ზუსტად როგორ მართოთ ეს პაროლები. Ну ძალიან მარტივი არის, ანუ არ უნდა გამოიყენოთ თქვენი შვილის ან ცხოველების სახელი, თქვენი დაბადების წელი, უნდა იყოს მაქსიმალურად რთული, კომპლექსური, ანუ უნდა იყოს დიდი სიმბოლოები, პატარა სიმბოლოები. აი რამდენ ხანს ერთხელ ვცვალოთ თქვა სასურველი. სასურველია, რომ ყოველ სამთვეში ცვალოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას საქართველოში არავინ არ მისდევს და პრობლემურია, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ რომელ ვებგვერდებზე, პორტალებზე ვართ დარეგისტრირებული, თქვა ონლაინ შოპინგს ვინც ეწევა, ხშირად ის თვითონ ის პორტალებიც ხდებიან ჰაკერების მსხვერპლი, იმათი ბაზებიც ტყდება, არ ტყდება მარტო საქართველოში სერვერები და სერვერული ინფრასტრუქტურა და შემდეგ ეს მონაცემები ხდება ჰაკერების ხელში. ხშირად თვითონ ვებგვერდი გვეუბნება ხოლმე, რომ პაროლი მოძველდა თქვენი და რა თქმა უნდა, ბევრი არ დაველოდოთ ამ შემოთავაზებას და მაინც ვცვალოთ სამთვეში ერთხელ. შეგიძლია თვითონ თუ ისეთ ორგანიზაციას, რომელსაც აქვს მსგავსი პაროლების პოლიტიკა თავიანთ ორგანიზაციაში დანერგილი, მაგალითად საქართველოში რამდენიმე ბანკს აქვს დანერგილი, ხშირად თქვა სამთვეში ერთხელ, ექვსთვეში ერთხელ ის გთავაზობთ, რომ ახალი პაროლი შეიყვანოთ, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ მისდიოთ იმ ბანკის პოლიტიკას. დიდი მადლობა. ხშირად საუბრობთ ამ თემაზე, კიბერუსაფრთხოება, ქცევის წესები, პაროლები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც აღმოჩნდება, რომ დაუცველები ვართ. მაგალითად, ტელეკომპანია იმედი პარალიზებული იყო რამდენიმე კვირის განმავლობაში. ორი კვირა მინიმუმ. რა ხდება ასეთ დროს? ანუ ჰაკერი უფრო ძლიერია, ვიდრე ისინი, ვინც ამ ჰაკერულ ასეთ ამ პროცესებს ვებძვით? Ну, მოგესალმებით პირველ რიგში. არასწორი იქნება ალბათ შედარება სიძლიერის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ როცა უკვე განხორციელდა შეტევა და რაღაცა დაზიანება მოხდა, იმის გამოძიება სასაკვირველია, უფრო ანუ მეტი ხანი სჭირდება. შეიძლება ის ჰაკერი უფრო დიდ ხანს ემზადებოდა ამისთვის მაგალითად, ხო ჩვენ ხო არ ვიცით. მაგრამ გამოძიებას დრო ჭირდება, რესურსი ჭირდება, ისეთი ინფორმაცია ჭირდება, რაც შეიძლება მოძიებადი ვერ გახდეს, მაგალითად შეტევა თუ ისეთ ქვეყნებიდან განხორციელდა, რომელთანაც არ გვაქვს ელემენტარულად ურთიერთობა, ხო სამართლებრივი, ამ ინფორმაციას შეიძლება ვერც მივწვდეთ. კი, ტექნიკურად გამოვიძიებთ, უბრალოდ ჩვენი პრეროგატივა გამოძიება არ არის, ეს გახლავთ კრიმინალური პოლიციის პრეროგატივა, გამოვიძიებენ, მაგრამ საბოლოო დამნაშავემდე შეიძლება ვერ მივიდეს საქმე, მაგრამ ну ეს იშვიათად ხდება ზოგადად. ძირითადად თუ არის ცნობილი, რომელი ქვეყნებიდან ხდება ჰაკერული თავდასხმები?
ძირითადად მე არ მაქვს ის შეტევები ხდება აბსოლუტურად ყველა ქვეყნიდან, იგივე ჩვენ ჩვენს ინფრასტრუქტურაზე, ანუ ქვეყანაში რაც გულისხმობთ, ჩვენ მხოლოდ ჩვენ ცერტ დაჯგუფებას შეგვიძლია მივიდეთ მხოლოდ და მხოლოდ IP მისამართამდე, რომლიდანაც განხორციელდა შეტევა. მაგის შემდეგ ჩვენ უკვე თუ იმ ქვეყანასთან, როგორც ბატონმა ნიკოლო ზამახსენა, არ გვაქვს სამართლებრივი კომუნიკაცია, ანუ შემდეგ უკვე პირის იდენტიფიცირება არ შეგვიძლია მოახერხოთ. ქვეყნები რა თქმა უნდა არის აბსოლუტურად ყველა სანქციები რა არის ხოლმე ასე დროს მაგალითად მე გამიგია რომ ბოლო ომის დროს რუსეთთან ასე ვთქვათ ცხინვალის მიმართულებით იყო ძალიან დიდი შეტევა რუსი ჰაკერების მხრიდან და ეს დადგინდა რომ იყო ასეთი თავდასხმა და რა მოხდა შემდეგ? ანუ პასუხისგებლობა ეკისრება ვინმე? ამ სანქციები არსებობს? დაისაჯა ვინმე? ხო, დაისაჯა. რუსეთს ვერაფერს ვერ ვაკისრებთ ახლა. ნუ ვერ ვაკისრებთ, ნუ სხვა საერთაშორისო საზოგადოება ხომ არსებობს? საერთაშორისო საზოგადოება არსებობს, ჩვენ გვაქვს ურთიერთობა მსოფლიოს წამყვან სერტებთან, ანუ ისეთ ორგანიზაციებთან, ვინც კიბერუსაფრთხოებით არის დაკავებული და ინციდენტების გამოძიებითაც, მათ შორის. გარდა იმისა, რომ ამ ინფორმაციას მათ ვაწვდით, იმათგანაც ვიღებთ ისეთ ინფორმაციას, რაც საქართველოს ინტერნეტ სივრცეს შეეხება და იმ ინციდენტების შესახებაც, რაც ჩვენ არ ვიცით. და ამ ინფორმაციას შემდგომ უკვე ვაცნობებთ ისეთ ორგანიზაციებს, ვინც ვიცით, რომ ვისაც ვიცით, რომ ეს თემა ეხება. ახლა თქვენთან მიმართებაში, იმეთთან მიმართებაში, რომ გწოდნო და ვთქვა, თქვენ რა IP მისამართები გაქვთ, ანუ ინტერნეტში როგორ გადიხართ და ესეთი ინფორმაცია, რომ თქვენზე შეტევა ხორციელდება, ჩვენამდე მოსულიყო, ჩვენ აუცილებლად დაგიკავშირდებოდი და შეიძლება უფრო დროული მომხდარიყო, დროულად მოგვეხდინა რეაგირება. ესეთ შემთხვევები არსებობს, მაგრამ ჩვენი შეტყობინების შემდეგ თქვა საერთაშორისო ორგანიზაციები რაშვებიან იქ რაიმე სამართლებრივი თემა აღიძრება თუ არა, ეს უკვე სხვა საკითხია. კარგით, ვისაუბროთ ახლა 20-21 დეკემბერს დაგეგმილ ღონისძიებაზე, რომელსაც კიბერ სავარჯიშოები ქვია, ხო, რომელიც მონაცემთა გასვლის სააგენტოს ინიციატივით უკვე მე-6-ით თუ არ ვცდებით ტარდება და მოდელირებული კიბერ შეტევებისგან თავი უნდა დაიცვან, ხო, მონაწილეებმა. ანუ 20-21 ჩვენ გვაქვს ორი ღონისძიება, 20-ში გვაქვს საიბერეგზე, ანუ ეროვნულ კიბერ სავარჯიშოებს უწოდებთ, სადაც როგორც საჯარო სექტორიდან, ესე კერძო სექტორიდან ამ ეტაპზე 23-მა გუნდმა გამოთქვა სურვილი, რომ მონაწილეობა მიიღოს. ეს არის, რა თქმა უნდა, ინციდენტები, რომელიც არის რეალური და რეალურად საქართველოში ხდება, ეს არის გადაკეთებული, დეპერსონალიზებული, ეძლევათ გუნდების მონაწილეებს და რეალურად ამ ინციდენტებზე მუშაობენ და ერთი დღე აქვთ მათ თითქმის სრული დღე, რომ ეს ინციდენტები აღმოფხვრან. მეორე ღონისძიება, რომელიც პირველად ვატარებთ საქართველოში და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, მსგავს ღონისძიება არის პირველი, ეს იქნება კიბერ ჰაკათონი. ანუ დაიწყება 20-ში დილას 11 საათზე, მონაწილეობა არის უფასო და ღია აბსოლუტურად ყველა მსურველისთვის. გუნდები შეიძლება შეუძლიათ პირდაპირ 20-ში მოვიდნენ წინასწარი რეგისტრაციის გარეშე, ან ჩვენ Facebook-ის ვებ გვერდებზე არის რამოდენიმე სარეგისტრაციო ლინკი და მათ აქვთ 2 დღე, ასე რომ ვთქვათ, რომ შექმნან რაღაც პროდუქტი, რომელიც არის კიბერ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ჩვენ არ მოველით, რომ ეს იქნება ისეთი სრულფასოვანი პროდუქტი, რომ უკვე რაღაც ორგანიზაციები ამის გამოყენებას დაიწყებენ, მაგრამ რაღაც იდეის დონეზე მაინც რო შექმნან. შემდეგ ჩვენ გვეყოლება ჟიური, რომელიც ასევე კერძო და საჯარო სექტორიდან იქნება წარმოდგენილი პროფესიონალები და შეაფასებენ ამ გუნდების ნამუშევარს და რა თქმა უნდა გვაქვს ძალიან საინტერესო პრიზები. მე ალბათ უფლება არ გვაქვს რომ დავასახელოთ კომპანიების დასახელების უფლება არ გაქვთ, მაგრამ პრიზის სპონსორები შესაბამისად, ანუ აი მაგალითად ერთ-ერთ პრიზს ვიტყვირო, სამი კაც თუ იქნება ერთ გუნდში და რომელიც თქვათ კარგ პროდუქტს, ასე ვთქვათ, ან იდეას მოგვაწოდებენ, თქვათ ლეპტოპებს გადასცემენ, ნოუთბუქებს, რაც არის საკმაოდ კარგი საჩუქარი. კიდე ორი სპონსორისგანაც ველოდებით. გამარჯვებულებს ვინ გამოავლენს? როგორც გითხარით, იქნება სპეციალური ჟიურისგან იქნება დაკომპლექტებული, ვინც ამ სფეროში პროფესიონალები არიან, რაღაც გაეგებათ, ასე რომ ვთქვათ, იქნება საჯარო და კერძო სექტორიდან, ასევე საგანმანათლებლო სექტორიდან დაკომპლექტებული ეს ჟიური და ისინი გამოავლენენ.
ჩვენ არ ვიქნებით ჯიურიში, ჩვენ უბრალოდ ორგანიზებას გავუწევთ. Ორი დღის განმავლობაში ეს ხალხი ვინც მოვა, ანუ მონაწილეები, მათ ჩვენ უზრუნველყოფთ, რა თქმა უნდა, დავეხმარებით ინტერნეტით რაღაც ტექნიკური საშუალებებით, ასევე მივაწვდით რაღაც იდეებს, თქვა რა იდეაზე ჯობსო უფრო იმუშაონ და რა თქმა უნდა, ყובה ყავაჩაის შესვენებები იქნება ორგანიზატორების და გამოცდილება, ვინ არიან ხოლმე ხშირ შემთხვევაში მონაწილეები ამ როგორც გითხარით, თვითონ ეს ჰაკათონი ჩვენ ვატარებთ პირველად და ამ ეტაპზე ჩვენც ისეთ გამოცდილება რაღაც სტატისტიკის დონეზე მოგაწოდოთ არ გვაქვს. მაგრამ 2016 წლიდან ჩვენ ვატარებთ კიბერ ოლიმპიადას, სადაც სტუდენტები და სკოლის მოსწავლეები იღებენ მონაწილეობას, სადაც 50 გუნდამდე იღებს ხოლმე მონაწილეობას და სადაც აი 8-9 გუნდი ნორმალური, კარგი ასე რომ ვთქვა, ცოდნე ბავშვებით არიან დაკომპლექტებული, რომლებიც მერე უკვე იწყებენ სხვადასხვა კერძო და საჯარო. რამდენი ხნის მერე გვაქვს ხოლმე თუ აკვირდებით ამას, აქვს შედეგი აი ღონისძიებას, ან რამდენი ხნის მერე შეგვიძლია დავადგინოთ, რომ სადღაც რაღაცა შეიცვალა? აი მაგის დადგენა ცოტა რთული არის, რადგან ასე ვთქვა, სტატისტიკა შენ შეგიძლია თქვა, ანუ შეიცვალა სიტუაციურად, გლობალურად სიტუაცია რადიკალურად ვერ იცვლება ესეთი ღონისძიებებიდან, ეს უბრალოდ ხელს უწყობს, რომ ინტერესი გაღვიძეს ამ თემაში. მნიშვნელოვანია განათლების კუთხით კიბერუსაფრთხოების წამოწევა როგორც სკოლებში, ასევე უმაღლეს სასწავლებლებში და ერთს გეტყვით, რომ ამ ოლიმპიადის გამარჯვებულები ვინც არიან და ვინც კარგი შედეგი აჩვენა, იმაზე არის ინტერესი როგორც კერძო სექტორიდან, ასევე სახელმწიფო სექტორიდან, რომ აიყვანონ სამსახურში სტაჟირებაზე, რაღაცა ესეთ თანამდებობაზე კიბერუსაფრთხოების კუთხით და მათთან იმუშაონ. ძალიან დიდი მადლობა. საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, კიბერუსაფრთხოებაზე და კიბერ ჰაკათონზე და ჩვენი სტუმრები იყვნენ ნიკოლოზ გაგნიძე, მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარე და დავით ქვათაძე, სამთავრობო კომპიუტერულ ინციდენტებზე სწრაფი დახმარების ჯგუფის მენეჯერი.